კომპანია, რომელიც ხშირად გვანებიურებს სიახლეები და კრეატივის ზეიმით მომხმარებლებისთვის მუდმივად დგება სასარგებლო სიურპრიზების შედეგად, როგორ იქნება პროექტები გალფში და როგორია მიმდინარე თუ სამომავლო გეგმები კომპანიაში, გალფლაბის პროექტის მენეჯერი ნინო ქუთათელაძე ნარატივით, სწორედ აი ესეთი მხიარულებით შემოვედით ეთერში, როგორც ეთერს გარეთ ვიყავით. ძალიან დიდი მადლობა ნინო მობრძანებისთვის, ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის, ისეთი ენერგეტიკა მივიღეთ თქვენგან, რომ ეს მხიარულება ვერც დაუმალეთ და ეთერში სიცილ ხარხარით შევედით. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენთან? არა, ჩვეულებრივად დიდი მადლობა. ეს არის ჩვენთვის მთავარი პირველ რიგში და განახლებული მობილური აპლიკაცია გალფისგან. როგორც უკვე აღნიშნე, გალფი ხშირად გვანებიურებს კრეატივით და ძალიან საინტერესო სიახლეებით მომხმარებლებისთვის. უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ, როგორ მუშაობს და რას თავაზობს სწორედ ეს განახლებული მობილური აპლიკაცია მომხმარებელს? დიდი მადლობა გვანცა პირველ რიგში და მოგახსენებთ. Ну, როგორც აღნიშნეთ, მუდმივად სიახლეებს ვნერგავთ. ამჯერად სიახლე ერთ-ერთი განსაკუთრებული არის სწორედ გალფკუბის აპლიკაცია, რომელიც სრულიად ახალ ბაზაზე დავწერეთ iOS-ის და Android-ის მომხმარებლებისთვის და ჩავთეთ პლუს ყველაზე განსაკუთრებული, ნუ ის ყველანაირი ფუნქცია რაც ქონდა განვაახლეთ, მაგრამ პლუს დავამატეთ კიდევ QR გადახდები, რომლითაც ჩვენს მომხმარებლებს გავუმარტივებთ პროცესს თვითმომსახურების ავტოგასამართ სადგურებზე ჩაასხან მობილური აპლიკაციის საშუალებით. საერთოდ არანაირი შეხება არ ექნება გადახდის აპარატთან, ჩასარიცხ აპარატთან, მოლარესთან. შეუძლია უბრალოდ მობილურის აპლიკაციის საშუალებით დაასკანეროს ავტოგასამართ სადგურზე დასტიკერებული QR კოდი და ჩაისხას საწვავი, ანუ უბრალოდ გადმოვიდა დეტალურად აგვიხსნა კომფორტული ზონა. გადმოვიდა მანქანიდან, დაასკანერა QR-ი, აიღო პისტოლეტი და ჩაასხა მანქანაში. რა კარგია, როგორი კარგი პროცესია, თან სახალისო პროცესიც არის ამაში ჩართო ძალიან სხვათაშორის და არა აქვს მნიშვნელობა მამაკაცია, ქალია, ანუ აბსოლუტურად თავისუფალ, ძალიან მარტივია თან ეს პროცესი და არც სიმძიმეებთან გვაქვს კავშირი და არც ერთულა. არაფერთან, აი მართლა ძალიან მარტივია და ყველაფერი ამასთან ერთად დავამატეთ. ეს თავის თავში კიდევ მოიცავს იმას, რომ შეიძლება აპლიკაციაში მიაერთო ბარათიც, შენი სადებეტო ბარათი, ბანკის ბარათი და პირდაპირ იქიდანვე გადაიხადო. ან სიახლე კიდევ ერთი, რომ გალფკუბის ქულებით შესაძლებელი არის უკვე საწვავის ჩასხმა თვითმომსახურების ავტოგასამართ სადგურებზე, ანუ აი ამ QR კოდის დახმარებით. ანუ აქამდე ეს ჩვენ როგორც ცით გალფკლუბის ბარათი, ეს არის ფასდაკლების და დაგროვების ბარათი. და დღეს უკვე დიახ და ეს ქულები რო გროვდება ჩვენს მაღაზიებში, გალფსთორში არის ქულების დახარჯვა შესაძლებელი. ამ ეტაპზე უკვე მარტივად პირდაპირ ქულებით გადაცვლის საწვავში და საწვავ შეიძლება ქულები. აი ეს გემრიელი ჰოთდოგები რომ ვიყიდოთ, დაგვიგროვდება ქულები? ქულები შეიძლება რომ იყიდოთ ზუსტად და ფასდაკლებითაც სამშაბათ. დღეს სხვათაშორის ჰოთდოგის დღეა, 50%-იანი ფასდაკლება არის. გაიგე, დღეს ჰოთდოგი ყოფილა 50%-იანი ფასდაკლებით. უგემრიელესი ჰოთდოგია ნამდვილად. ყველა ვიცით მომხარებლებმა ცხადია ამ ჰოთდოგის შესახებ. რამდენი ხანია რაც შეაშვა ახალი აპლიკაცია ნინო საინტერესოა და რამდენად დიდი მოწონება ხვდა წილად და რამდენად აქტიურია მომხარებელი? ალბათ ერთი კვირა ჯერჯერობით, ესე ხმამაღლა პირველად ვაცხადებთ, უბრალოდ გავუშვით რომ დაკვირვების რეჟიმშია პირველი ეტაპი. ნელ-ნელა კიდევ დაემატება მეორე ეტაპზე, რუკა იქნება განახლებული, ან ჯერჯერობით ნუ პირველ ეტაპზე არ გვაქვს, მაგრამ იქნება ძალიან მალე. ძალიან მალე. თქვენი გუნდის აქტივობა რო ვიცით, უნდა შევხედოთ, ანუ როგორი გამოხმაურება მოყვება მომხმარებლებისგან და პირველ ეტაპზე უკვე კარგი გამოხმაურება შესაბამისად გვაქვს იმის мотиваცია, რომ გავაგრძელოთ და გავაქტიურდეთ. რატომ ასწოროთ მნიშვნელოვანი გალფისთვის მაქსიმალურად გაციფრულებული მომსახურება? ნინო, აი საინტერესო ეს მიმართულება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გაქვთ კრეატივი სწორედ ამ მიმართულებით საინტერესოდ გადმოცემული და რა ციფრული სერვისები იგულისხმება ზოგადად ამ სიახლეებში? სხვათაშორის ჩვენ დიდი ხანია დავიწყეთ ჩვენი მომსახურების გაციფრულება, ესე რომ ვთქვათ, და ყველაზე დიდი გამოხმაურება და ჩვენთვის ყველაზე დიდი შედეგი მივიღეთ პანდემიის დაწყების დროს, იმიტომ რომ ჩვენ თითქმის უკვე მორგებული ვიყავით აი ამ ციფრულ სამყაროს. ანუ სხვა კომპანიები მაშინ მიხვდნენ, რომ უი, თურმე საჭირო არის გავაციფროთ და სახში პანდემიის დროს რომ დაიხურა ყველაფერი, ჩვენ უკვე რაღაც ნაწილში მზად ვიყავით. კი ბატონო. და მაგალითად
პირველ რიგში ამოვიღეთ ესე ვაუჩერები, მაგათაც აქციებს, ნუ ხშირად ვაკეთებთ ხოლმე აქციებს, როგორც იცით და ნუ რაღაცას ჩაასხი საწვავი და ჩუქნით ან გალფის ენერგეტიკულს რაღაცა ფასადებს და ასე შემდეგ. და აქამდე ნუ ძველებური ვერსია იყო, რომ აი ვაუჩერებს ვარიგებდით ხოლმე და იმის დისტრიბუცია მთელს საქართველოს ჭრიდან ხოლმე ქსელი გვაქვს განაწილება, მერე ოპერატორები აწვდნენ ამ მომხმარებლებს ბარათებს და ასე შემდეგ, ხელიდან ხელში გადაცემა ხდებოდა და ჩვენ სრულიად გავაკრეთ და გავაკეთეთ, ანუ ციფრულში გადავედით და იმის საფუძველზე, რომ გვაქვს მომხმარებლის მონაცემები და ტელეფონის ნომერი, სრული ინფორმაცია პირდაპირ უკვე ვუგზავნით, ანუ თუ დააკმაყოფილა პირობა გათამაშების იქნება თუ აქციის პირობა, რომ მაგათაც ჩაასხა ესა და ამდენი და ამდენი ლიტრი საწოვი, პირდაპირ ელექტრონულად დაუგენერირდება ეს ვაუჩერი, აღარ არის საჭირო რომ ეს გადაცემა მოხდეს ხელიდან ხელში და თუ დაეკარგა, წაშალა, არც მაგის პრობლემა არ არის, მობილური აპლიკაციაში შეუძლია პრომო გვერდზე თავისი ეს დაგროვილი სასაჩუქრე ვაუჩერები ერთად არის თავმოყრილი და შევიდეს მაღაზიაში და აი ესე ჩამოსკროლოს, ნახოს რომელიც უნდა გამოიყენოს. ნინო, რა კარგი ინსცენირებას აკეთებ ხელი გადაწია, ძალიან ლამაზად. აი ცეკვის მონაცემები, რომელზეც მე ცოტა ხანში გავამახვილე პურადღე ეს ნამდვილად ასახულია თქვენს თითოეულ მოძრაობაზე. გალფ კლუბში ამ დროისთვის რამდენი მომხმარებელია გაწევრიანებული? თითქმის 900,000 მომხმარებელი ყავს უკვე და ისეთი ციფრია, რომ განსაკუთრებულად დიდ პასუხისმგებლობას ვგრძნობთ მათ მიმართ. და როგორ ინარჩუნებს ზოთ გალფ კლუბი? აი ზუსტად ამით რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის თქვენცა, რომ შევინარჩუნოთ მომსახურების ხარისხი, ნდობა და ეს თუნდაც გამოიხატება პატარ-პატარა საჩუქრებში. აი ორედა ამიტომ არის რატომებს მაგას ემსახურება ჩვენი აქციები, რომ გამოვხატოთ მადლიერება. სხვა თუ არა, ხა რითი არის შესაძლებელი, ხომ? ვცდილობთ რომ მაქსიმალურად სასიამოვნო გარემო დავახვედროთ, სუფთა იყოს, სასიამოვნო პერსონალი დახვდეს, კარგი ხარისხი თავისთავად ევროხუთის ბრენდის საწვავი და პლუს ამას აი ეს ბენეფიტები, რასაც აი ნერგავთ მუდმივად. გუნდის წევრებში როგორ იბადება ეს мотиваცია? საინტერესოა. მომხმარებელს ძალიან კარგად გადასცემთ თქვენი კრეატივით, თქვენი სიახლეებით, სიურპრიზებით, იმ მნიშვნელოვან და სასარგებლო სიახლეებით, რომელიც მომხმარებაში აქტიურად, თუმცა გუნდის წევრების мотиваცია აი მუდმივად ვიწყებთ წინასწარ, სანამ ახალი დაწყებული რო არის ხოლმე აქცია, კიდე მაშინ უკვე იწყება მომავალითვის აქციაზე ფიქრი და მიდის ბჭობა, რომ არა ეს ხო არ ჯობია, ან ეს ამით უკვე გავანებიროთ, მოდი რაღაც სიახლე შევთავაზოთ, რომ აი მაგალითად ყავა უკვე გაიგეს, მოდი ხა ხოდოკი, მოდი ხა გალფ რამდენად ხშირად გაქვთ ასეთი კრეატივი შეკრებები? ანუ თითქმის სულ მუდმივად, ანუ უკვე თავიდან იყო ხოლმე, რომ აი რაღაც პერიოდში ერთხელ ვაკეთებდით და მე უკვე რომ მივხვდით, რომ ანუ კარგი გამოხმაურება მოყვა ამას, თვე არ გავა, ყოველ თვე ახალ-ახალი აქციით სარგებლობ და ახალ-ახალ აქციას ვთავაზობთ და ერთხელ თქვენ სარგებლობთ, ცხადია? რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ნინო, გალფ ექსპერსი, აი გალფის თვითმსახურების ქსელი, მინდა რომ გალფ ექსპრესზე გავამახვილოთ ყურადღება. როდის დაიწყეთ სრულიად განსხვავებული კონცეფციის ადგურების გახსნა და როგორია ფიდბექი? ხო, ეს არის აი მართლა ძალიან საინტერესო და საქართველოში ერთ-ერთი ინოვაციური პროექტის სრულიად განსხვავებული კონცეფციის, როგორც აღნიშნეთ. ჯერჯერობით 7 ავტოგასამართის ადგური არის მთელი საქართველოს მასშტაბით, მაგრამ ნელ-ნელა ვფიქრობთ, რომ გავაფართოვოთ. თვითონ მომხმარებლების მხრიდან არის ძალიან დიდი მოთხოვნა და მოეწონათ ეს იდეა, ვინაიდან რაც გულისხმობს იმას, რომ ეს არის აბსოლუტურად თვითმომსახურებადი სადგური, სადაც არ დაგხვდებათ ჩვენი ჩამსხმელი ოპერატორი და თქვენ თავად უნდა განახორციელოთ პროცესი და ამას პლუსი ემატება ის, რომ საწვავი შედარებით უფრო იაფი არის ვიდრე სხვა ავტოგასამართ სადგურებზე. ზუსტად ამის გამო, რომ უფრო ნაკლები მუშახელი არის თუნდაც ჩართული და არის ძალიან ბევრი ჩვენი ლოიალური მომხმარებელი, რომლისთვისაც ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. დაემატება კიდევ სადგურები. აუცილებლად დაემატება და ეხლა თუ გაივლით ხოლმე, სულ რიგია ჩათვალეთ, რომ აი ძალიან დიდი დასამატებელია სადგურები, რომ რიგი არ იყოს. კი ბატონო. და სად იქნება ლოკაციურად? ანუ ვთქვი, რომ ძირითადად ესეთ რეგიონულ ცენტრებზე გავაკეთოთ აქცენტი.
რა სიურპრიზებს უმზადებთ ახლა მომხმარებელს? იმიტომ რომ ძირითადად ნინო სულ სიურპრიზებზე გაქვთ ყურადღება განახლებული. ერთმანეთში სამოტივაციის ამახლებას. მიმდინარე ლატარია გვაქვს, დიდი გათამაშება გვაქვს, გრანდიოზული, რომელიც უკვე ტრადიცია დიქცა ჩვენთან. სამი თვე გრძელდება, 15 ივნის დავიწყეთ და ყოველ თვე ლაივ გადაცემა გვექნება. ერთი უკვე ჩავატარეთ და ვათამაშებთ მანქანას, სამ ციტროენს, კი ბატონო, სკუტერს და 1000 ლიტრს გალფისგან პლუს 1000 ლარის ქულას გალფკლუბის ბარათზე. ყველა საჩუქარი ძალიან მნიშვნელოვანია, და სასიხარულო. კი ბატონო, ზუსტად ჩვენი მომხმარებლების მოთხოვნებიდან გამომდინარე არის აი ეს საწვავიც, მანქანაც. ერთი უკვე ჩავატარეთ ხოლმე თამაშში. ერთი, კი ბატონო, უკვე ჩავატარეთ და აი თვითონ გათამაშებაში თამაშდება ერთი მანქანა, სამი სკუტერი და სამი, ანუ 7 გამარჯვებული ყავს, სამი საწვავის ვაუჩერები და ერთი გამარჯვებული რეგიონიდან იყო თუ თბილისიდან? ბოლნისის რეგიონში წავიდა ჩვენი მანქანა ციტროენი. რა საინტერესო, რა კარგია, უნდა მივაბრუნოთ. ალიან გაუხარდა, მთელი ოჯახით მოვიდა და ჩვენც გავიზიარეთ მისი სიხარული. რამდენი ხანი გაგრძელდება ეს გათამაშება, ნინო? კიდე 2 თვე დარჩა სექტემბრის 8 რიცხვამდე, გათამაშება იქნება ჩართული, შეუძლია ჩვენს მომხმარებლებს 20 ლიტრიდან ზემოთ, 30 ლარიდან ზემოთ უკვე მიიღონ გათამაშების ერთი ბილეთი, როგორც გითხარით, ეს არის ელექტრონულად დაერიცხებათ, 30 ლარზე ერთი ბილეთი, 50 ლარზე ორი ბილეთი, 100 ლარიდან ზემოთ უკვე 5 ბილეთი. იმედია, რომ გამარჯვებულების რიცხვიც გაიზრდება ცხადია, იმიტომ რომ გალფისგან სიურპრიზ მიღებული მომხმარებლები ძალიან ბევრნი არ ცხადია, ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულებებიც გაგვიზიერებიან კომპანიასთან ერთად და გვახარებს ის სიურპრიზები, რომელსაც გვთავაზობთ კრეატივს, რომელსაც გვთავაზობს გალფი ყოველ დღეურად და ესეთ თანამშრომლებს თანამშრომლებს გამოხმაურება. ნამდვილად, ნინო და სწორედ აი ამ თანამშრომლებზე მინდა ახლა ყურადღება გავამახვილოთ. თქვენზე კონკრეტულად როგორ მოხდით გალფში, რა იყო თქვენი პირველი პროფესიული არჩევანი და ის წარმატებული გზა, რომელმაც გალფთან მიგეყვანათ? სხვათა შორის 2011 წელს, როგორც კი გალფი გამოჩნდა ბაზარზე, აი მას მერე უკვე გალფის გუნდის წევრი ვარ და თავიდან დავიწყე გალფკლუბის ისევ გალფის ტალონების ოპერატორი ვიყავი და ნელ-ნელა დამაწინაურეს, მერე გადავედი გალფის საოპერაციო განყოფილებაში. კი უკვე გალფკლუბი მართლა ისეთი ცოცხალი ორგანიზმი არის და ისე განვითარდა, რომ მაგის გარეშე მართლა არ წარმოვიდგენია გალფი, ასე რომ ნუ პროექტის მენეჯერების დაავადებას ეძახიან, კი, ამას, რომ შვილივით გიყვარს მე შენი პროექტიო და ყველა მისი განვითარების ეტაპი და ყველაფერი გახარებსო. აი დღეს რა არის ეს კომპანია თქვენთვის? ალბათ ყველაფერი მართლა. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი პირველი პროფესიული არჩევანი. დიახ, განათლებით ეკონომისტი ვარ, ფინანსები მაქვს დამთავრებული, მაგრამ ნუ აი ესე მოვხდი ახლა მარკეტინგის მიმართულებით. თუმცა გამოცდილება და განათლება ერთმანეთს ეხმარება. სულ ვითარებაში როგორ იმხნევებს თავს და როგორ გადასცემთ მოტივაციას გუნდის წევრებს? ცდილობ არ დავკარგო ეს ჩემი ენერგეტიკა და ჩემი განწყობა, რომელიც თავადაც კარგად გაქვთ გააზრებული, როგორც ჩანს. კი, და რომელიც მართლა ერთ-ერთი ძალიან საპასუხისმგებლო მნიშვნელოვანია და მიხარია, რომ აქვს. და ძალიან კარგია, სწორედ ამ ენერგეტიკაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება. ჩვენ ძალიან გვეხარია, რომ გაქვთ და ამას უგრძნობთ. იმედია, რომ აფასებენ და როგორც ჩასაფასებენ, ამიტომ. ნინო, აი ხო გითხარით, თითოეული მიხრა მოხრა თქვენი, როცა ლაპარაკობთ სხვადასხვა მომსახურებაზე და იყო შეთავაზების ტონით გადაწეული ხელი მიმიკურად, გეტყობოდათ სწორედ აქ თქვენი გავლენა ცეკვის მიმართულების, რომელიც კარგად გაქვთ თავისებული და ძალიან აქტიურად ხართ დაკავებული სწორედ ამ მიმართულებით. მოგვიყევით ხელოვნებაში ნინოს ჩართულობაზე. ახლაც აქტიურად ხართ ჩართული, როგორც ვიცი, და ქორეოგრაფიული სტუდიაც გაქვთ, ხომ ასეა? მოყევით. აი, საერთოდ ისეთი განსხვავებული არის ხოლმე, რომ რო გაიგებენ ძალიან უკვირთ, რომ უი, როდის ახერხებ, ან როდის რანაირად და როცა გინდა ყველაფრისთვის გამონახავ დროს. Dance Art Studio. დიახ, Dance Art Studio და ჩვენ ვართ დაკავებული ძირითადად კომერციული ჰიპ-ჰოპით, ესე რომ ვთქვათ. და ეს არის ცეკვები, თავის თანამედროვე ცეკვებს ეძახით და ეს არის თავისუფლება, არ ხარ არანაირი შეზღუდვის, არანაირი შეზღუდვები არ არსებობს მან. პირიქით, რაც უფრო თავისუფალი ხარ, რაც უფრო საინტერესო ქორეოგრაფიას მოიგონებ, მით უფრო დასაფასებელი და
ხალხისთვის საყვარელი გახდება. ასაკობრივი კატეგორია? როგორია? ამიტომზე ჩემ სტუდიაში არიან პირველი კლასიდან 6-7 წლიდან 15-16 წლამდე მოზარდები. თუმცა ანუ დიდების ჯგუფიც ყავს ხოლმე. დავადასავლეთ ცეკვას. დიახ. მარტო ხართ? ჯერ დიახ, მარტო ვარ. როდის დაარსეთ სტუდია? 2000 ანუ ეს სტუდია დაარსდა დაახლოებით 2013 წლის მერე. თუმცა მანამდე ან ჩემს ცეკვის კარიერაში იყო ძალიან ბევრი როგორ ვთქვა, ძალიან საინტერესო არის ეს სფერო. ვასწავლიდი სკოლა სტუდია ბერიკებში ბავშვებს. ვასწავლიდი სტუდია ელემბიში, ანუ თანამედროვე ცეკვების ერთ-ერთი ცეკვა როდის გაჩნდა თქვენს აქტიურ ცხოვრებაში? აი იმის პარალელურად რომ ასეთი დაკავებული აქტიური სამუშაო გრაფიკი. აი თავიდან ქართულ ცეკვებს ცეკვავდი და მე ჩემი თავი წარმომედგინა რომ ალბათ აი სუხიშვილების მოცეკვავე ვიქნებოდი. თქვი მართლა ძალიან მიყვარდა, მაგრამ ნუ ისე მოხდა რა 12 წლის ასაკის მერე შემთხვევით აღმოჩნდი აი ამ თანამედროვე ცეკვის სტუდიაში და ეს ნიშა მაქვს რომ თუ რაღაცას ხელს კიდევ ვცდილობ რომ ყველაფერი კარგად გამომივიდეს და მომეწონა ძალიან. თავიდან ჩემი მასწავლებელი და ქორეოგრაფი მეხუმრებოდა ხოლმე რომ აი რეპის ნაბიჯს რო აკეთებდი, რაღაცა ქართული თიულურის ჩაკრობივით აკეთებო, მაგრამ მეონელა დღეს პირიქით არის, დღეს ქართულს რო ცეკვავ ხოლმე და ხელს გავშლი, ცოტა თანამედროვე ზურევ ხოლმე. დღეს აი გალფის არაჩვეულებრივ სერვისებზე რო გვესაუბრებოდი, ქართულიც იყო ამაში და თანამედროვე ცეკვაც. სწორედ ამ ჟესტიკულაციაში. როგორც ვიცით, ოჯახთან ერთად ჯანსაღი ცხოვრებით აქტიურად ხართ დაკავებული ცეკვასთან ერთად, ეს ნიშაც ათვისებული გაქვთ. რა არის თქვენი ჯანსაღი ცხოვრების წესი? ოჯახური ჯანსაღი ცხოვრების წესი დავარქვათ ასე. მოგზაურობისთვისაც გრჩებათ დრო? ცდილობთ, რთულია გამონახო თან განსაკუთრებით მოგზაურობისთვის დრო, როცა ცირეწლოვანი ბავშვი ყავს, მაგრამ როცა არაჩვეულებრივი ბავშვია და ბებოსთანაც კარგად რჩება, მაშინ ყველაფრის ის მოახერხებს. შეაქო დედამ პირდაპირ ეთერში. კი ბატონო. და რა შეიძლება ჩემი მეუღლეც ამ სფეროში არის და ფიტნესით არის აქტიურად დაკავებული. კი ბატონო. და ჩვენც არაერთ ტელევიზიაში, ანუ ხან არის ჩემი რეგალია გალფისგან მენეჯერი, ხან არის ქორეოგრაფი და ანუ სხვადასხვა დროს გვთავაზობენ ხოლმე რჩევებს, გვეკითხებიან და ჩვენც ვცდილობთ რომ სასიამოვნოა უბრალოდ ჩვენთვის ეს სფერო და ვცდილობთ რომ ვიყოთ ამ სფეროში სანამ შეგვიძლია და თუმცა ნინო ძალიან რთულია გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში შეინარჩუნო ჯანსაღი ცხოვრების წესი. ამდენ მიმართულებაზე იყო ორიენტირებული? თან იყო ქორეოგრაფი, ასეთი პასუხისმგებლობა აიღო, ბავშვებთან კომუნიკაცია, ოჯახი მთავარი საქმე კიდევ ერთი, გალფისგანის ძალიან ბევრი კრეატივი და ძალიან ბევრი პატარ-პატარა შვილები, როგორც ასე დავარქვათ, იმიტომ რომ ხედავ ახლა თქვენი სამსახური რამდენად გიყვართ და რამდენ ჩართული ხართ თავიდან ბოლომდე. როგორია თავად თქვენი ჩანსაღი ცხოვრების წესი? როგორ ახერხებთ ამას? თუნდაც კვების რაციონი და ვარჯიში. მართლა ძალიან რთულია და არ ვამბობ რომ იდეალურად შემიძლია ხოლმე რომ დავიცვა, მაგრამ იმდენად ბევრ ენერგიას ხარჯავ და მუდმივად ტონუსში ვარ, რომ ხანდახან ესე ვეძახით ხოლმე cheat day არის ხოლმე, რომ ყველაფერი მოსულა, მაგრამ ძირითადი პრინციპები უნდა დაიცვა, რომ მუდმივად ივარჯიშო, იყო ფიზიკურად აქტიური, არ აქვს მნიშვნელობა ყოველთვის მაგას ვეუბნები, რომ არ აქვს მნიშვნელობა კონკრეტულად რითი იქნება, ანუ სირბილი არის შენთვის მისაღები, ირბინე ცეკვა, ქსიამოვნებს, იცეკვე ფიტნესი გინდა, მიდიან ჯიმ დარბაზში გინდა, რომ იარო, ამა არანაირი პილატესი, იოგა, რა ვიცი, აი ბევრი ნაირსახეობა არსებობს. უბრალოდ ეს არის აი გემოვნების ამბავი, ვიღაცას უყვარს მაგალითად მწვანე როაცია, ვიღაცას თეთრი და თუმცა ორივე ხანსაცმელს ვიღაცა ხო სხვა აქტივობაში კი ბატონო. თავი ის არის, რომ შენი ორგანიზმი იყოს მუდმივად აქტიური, მიაწოდო ჯანსაღი საკვები, იყოს ნაკლებად ჯანკ ფუდი, ძალიან ისეთ სიტყვებს ვიყენებ, მაგრამ ხო, ყველას გვესწრებს. ყველასთვის გასაგებია. არა ჯანსაღი პროდუქტი კი, ჯანსაღი პროდუქტი კი და მუდმივად იყო აი ამ ტონუსში, ივარჯიშო სამსახურის მერე, შაბათკვირას, სულაც არ არის ცოტა დრო, ან დილით ადრე ადგე და თან
ნავარჯიშები ჯანსაღის ხეულით და ჯანსაღი გონებით და აურით უფრო კარგად ხარ კრეატივზე კონცენტრირებული, რაც უფრო გალფში იხრება. სხვადასხვა აი რაც უფრო დამღლელი სამუშაო დღე არის ოფისში, მე განტვირთვისთვის აი ეს პროცესი ბევრად უფრო გამოგდის და მე შენ თვითონ გიკვირს რომ აი რანაირად მოვახერხე და ძალები ამისთვის. რაც უფრო ხარ დატვირთული, მით უფრო ხარ მობილიზირებული და უფრო გამოგდის. ნინო, ირადი გამოცდილი. კიდევ რომელ პროფესიაში ხედავთ თავს? იმდანაც მრავალმხრივი პროფესიული მიმართულებები გაქვთ შეთავსებული. სად ხედავთ მომავალში თავს? კიდევ აქვს რაღაც იდეები, რომელსაც ჯერ არ ამხელს? ანუ საერთოდ მართლა ეს აღა ყველა სფერო, ეხა სხვათა შორის დავამთავრეთ ჩვენი ახალსახლში გადავედით და ამ სახლის რემონტი და მთელი ამბები და ისე შეითავსეთ? რა თქმა უნდა, რანაირად მეც არ ვიცი რატო გამომივიდა ეს და ხალხი მეუბნება რა თუ კიდე მოდიო პრარაბადო რაღაცა სახლების დიზაინერადაც ვივარგოთ ესე. ყველაფერში, აი მომეწონა, ანუ ჩემი აზრით თავარია გული გულობდეს, მოგწონდეს, ქსიამოვნებდეს და უბრალოდ გადაწყვეტილება ხა მართლა ყველაფერს ვერ გააკეთებ ადამიანი მაგისთვის უბრალოდ ეს 24 საათი საკმარისი არ არის, უბრალოდ გადაწყვეტილება შენ თონდა მიიღო რა თქვა სად მიმართო ეს შენი ენერგია, მაგრამ რაც სიამოვნებას მანიჭებს ყოველ შემთხვევაში ვცდილობ რომ კარგად გამოვიდეს და ეს ასეც არის. კი, ვცდილობ. კლუბის სამომავლო გეგმები უახლოესი რომელსაც შემოგთავაზებ. ძალიან ბევრი სიურპრიზი გავამახვილეთ ყურადღება, თუმცა არის ისეთი რამ, რაც დაგვრჩა საიდუმლოდ და უახლოესი. არა, საიდუმლო არაფერი არ არის. პირიქით, ჩვენი ხედვა და ჩვენი მიზნები ყოველთვის გამჭირვალე არის და ვცდილობ რომ იყოს მომხმარებელზე მორგებული, იყოს მარტივი და იყოს სასიამოვნო. მუდმივად ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენი საოპერაციო ყოველდღიური დღე ზუსტად ამისკენ არის მიმართული რომ იყოს მარტივი, მომხმარებელზე მორგებული, სასიამოვნო. ჩასხი და მოიგე. ახლა ხედავ ძალიან კარგ სლოგანებს და თქვენც გეკნებათ თქვენი სლოგანი დარწმუნებული ვარ, რომელსაც საკუთარ თავზე უგნებით ხოლმე ხშირად ცოტა ამდენ ლოკაციაზე გიწევთ დღის განმავლობაში სიარულე და ნაყოფიერი დღის წარმართვა. რა არის ის ფრაზა, რომელსაც ყველაზე ხშირად უგნებით? სხვათა შორის, აი მარტო ჩემ თავს კი არა, აი ძირითადად ბავშვებს მოსწავლეებს ხშირად ვეუბნები ხოლმე, რომ practice makes perfect. ანუ იუარჯიშე და გამოგივა, აუცილებლად გამოგივა. არ არსებობს ახლა მე არ გულისმობ რომ რაც არ უნდა თუ ხმა არ მაქვს, რაც არ უნდა ვიმღერო, არ ვერ ვიმღერებ, მაგრამ არის ნუ რაღაცას დაუხვეწავ, კი ალბათ დაუხვეწავ. შესაძლებელია ყველაფერი გააკეთო. მაგრამ იმაზე უკეთესი მაინც ვიქნები, ვიდრე ვიყავი ხო? ერთი დღის წინ ან ორი დღის წინ და მე პირადად მაქვს ნანახი ესეთი განვითარება ხალხის, თუნდაც აი ამ კომერციულ სფეროში იქნება ეს ბიზნეს სფეროში, თუ თუნდაც ეკვი სფეროში, რომელსაც აი პირველი შეხედვისას შეხედავდი რა, იტყოდი რომ აი რატო წვალობს, ნუ აი რატო წვალობს, შეეშვას თქვა ცეკვას ხო, მაგრამ არა, აი მიზან მიმართულად როცა დიდი შრომა ჩადო და არ დანებდა ძალიან კარგი შედეგები. აბსოლუტურად გეთანხმებით. ნინო, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი. ნარატივი ძალიან მამოტივირებელი გამოდგა და ვიტყვი პირობას, რომ ხშირად ვეკნებით გაერთიანებულები ქალების ცენტრის საქმეში. შესაბამისად, ხშირად მივიღებთ თქვენგან სიურპრიზებს. გალფის მიმართულებით თუ ქორეოგრაფის თუ ჯანსაღი ცხოვრების წესის და ამავდროულად უკვე დიზაინერის კუთხითაც მოგკითხავთ საუმოვლო გეგმას. ნინო ქუთათელაძე, გალფკლუბის პროექტის მენეჯერი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი ნამდვილად მამოტივირებელი ნარატივით, ბევრი სიურპრიზით და სიახლით მომხმარებლებისთვის გალფის არეალში, რომელიც ყოველთვის გვახარებს.